მიდაკიდე ვერხელ ამ ტრიბუნიდან მხარდაჭერა გამოუცხადა საქართველოს იმყოფასამდე პროკურორს, რომელმაც დამოუკიდებლობის შემდეგ ზოგიერთი მათგანი ამ პერიოდიდან მუშაობს ამ ორგანოებში, ზოგიერთი შეიძლება შარშანინის წინ შემოემატა ამ კორპუსს, ზოგი მანამდე მუშაობდა, მუშაობს იმისთვის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ერთად ებრძოლონ ეფექტურად დანაშაულს იმისათვის, რომ ჩვენ და ჩვენი ახალგაზრდათაობა იყოს დაცული დანაშაულისგან. მაგრამ 2015 წლის თებერვლიდან მანამდე სამწუხაროდ ვერ მოხერხდა. პროკურატურა ასევე მუშაობს სამართლიანობის აღდგენის პროცესისათვის და აქ მინდა შევაჩერო ძვირფასო დეპუტატებო თქვენი ყურადღება, რადგან თქვენი მხარდაჭერა მომავალში ამ ადამიანებისთვის იქნება გადამწყვეტი. 2015 წლის თებერვლამდე სამწუხაროდ მე ვერ მოვიპოვე მხარდაჭერა მაშინდელი მოწვევის პარლამენტისა იმისთვის, რომ ჩვენ მიგვეღო ხარვეზების შემსწავლელი კომისიის კანონპროექტის მისაღებად, რამაც სამართლიანობის აღდგენის პროცესი ჩემი სუბიექტური აზრით საკმაოდ შეაფერხა. გავიხსენებ ისევ და ისევ რამდენიმე თქვენგანის მხურვალე მხარდაჭერას, ვისაც მაშინაც პარლამენტში ბრძანდებოდით. ასეა თუ ისე 2015 წლის თებერვალში შეიქმნა ეგრეთ წოდებული სპეცდეპარტამენტი მთავარ პროკურატურაში, რომელიც ამჟამად იხილავს სამართლიანობის აღდგენის ფარგლებში 424 სისხლის სამართლის საქმეს, 100-ზე მეტი ყოფილი ხელისუფლების ჩინოსანი თუ მაღალჩინოსანი არის მსჯავრდებული, ხოლო პასუხისგებაში მიცემული ბევრად მეტი. მსჯავრდებულებში არიან როგორც ყოფილი მინისტრები, ყოფილი პრეზიდენტი, ასევე არიან სხვადასხვა ციხეების დირექტორები, ბადრაგები, კონდაზვერვის თუ სხვა სამართალდამცველი სტრუქტურების წარმომადგენლები. კრიტიკა, რა თქმა უნდა, არის ხანდახან სწორი, ხანდახან უადგილო, მაგრამ არის ყოველთვის ძალიან ადვილი, საქმის კეთება კი არის ცოტა უფრო ძნელი და რას გულისხმობ ამაში. დღეს ამ საქმეებზე, იმაზე, შედეგებზე გითხარით, მიმდინარე საქმეების ოდენობაც არ არის ცოტა, 424 სისხლის სამართლის მიმდინარე საქმეა, მუშაობს მხოლოდ 8 გამომძიებელი. ეს არის ის 8 გამომძიებელი პლუს 8 პროკურორი, რომელიც ამ 9 საქმეს უძღვება და მე უკვე მქონდა პრემიერ-მინისტრობის კანდიდატთან ამასთან დაკავშირებით საუბარი, რომ დიახ, ამ სპეცდეპარტამენტში ჭირდება დიდი ფინანსური დახმარება იმისთვის, რომ მათ იმუშაონ უფრო სწრაფად. ეს არის რეალობა და ამ რეალობას ვერავინ გავიქცევთ. მიუხედავად ამ წირი რესურსისა, დღეს სპეცდეპარტამენტს სულ 3 წლის თავზე აქვს შემდეგი შედეგები. რაც შეეხება წინა ხელისუფლების პირობებში წართმეული ქონებების დაბრუნებას, დაბრუნებულია 45 მილიონის უძრავ-მოძრავი ქონება. აქ გახლავთ ხანდახან UNICEF-ზე ხომ ხუმრობენ და ახლა ხუმრობენ იმაზეც, რომ თურმე მხოლოდ მანქანებია დაბრუნებული, 83-მდე მანქანაა დაბრუნებული, რაც მოცემული პირებისთვის, ვისაც სახლში მიუვარდნენ და წაართვეს ან პროკურატურის შეეუნობაში წაართვეს ეს მანქანები, დამარწმუნოთ, რომ მათთვის ეს მნიშვნელოვანი ქონებაა. მაგრამ არა მხოლოდ ეს, 26 ჰექტრამდე მიწის ნაკვეთები, ერთი ღვინის ქარხანა, შოვის პანსიონატის ტერიტორია, 6 ბინა, 2 აგარაკი, რამდენიმე საოფისე და კომერციული ფართები, 2 თვითმფრინავი, 13 შველუფენი, 1 წიგნი, 1 იარაღი და მრავალი სხვა უძრავ-მოძრავი ქონება არის 45 მილიონის დაბრუნებული. არის ეს ცოტა იმ თვითნებობასთან შედარებით, რისი მოწმენით ვიყავით? ალბათ არის ცოტა, მაგრამ გამომძიებლებიც არიან ცოტანი. ამიტომაც ამ ხალხს ჭირდება მხარდაჭერა და არა მუდმივი თავშირტყმა და ფინანსური მხარდაჭერა იმისთვის, რომ მათ შეძლონ უფრო კარგად და უფრო სწრაფად მუშაობა.